ხალხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს 6 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. წავე დებატები პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვის მიზნით გამართული დებატები უკვე 1 საათზე მეტია მიმდინარეობს პარლამენტში ჩვენ პირდაპირ ეთერში ვთავთ. ჩვენი ეკონომიკური და იმის განვითარების გარანტებს. მეგობრებო, მე მინდა გითხრათ და მოგიწოდოთ და რა ვიცი, გთხოვოთ კიდევაც რომ მისცეს ადამიანებმა თქვენ რიგებში ყოფნა პარტიის წევრებმა, ზოგმაო პარტიამ, ზოგმა მაჟორიტარობ, თავისუფლად საკუთარი სინდისით მიიღოს ეს გადაწყვეტილება და თქვას არჩევანი. საქართველოსი მას სურს თუ არა, იყოს დემოკრატიული. მე თუმცა ეს ცვლილება არ უზრუნველყოფს იმას, რომ ქვეყანაში დემოკრატიული კონსტიტუციური რეჟიმი იქნება. კონსტიტუციური რეჟიმის უზრუნველსაყოფა, სწორი რეჟიმის უზრუნველსაყოფა, ჩვენ კიდევ ბევრი გვექნება სამუშაო და ეს შემოთავაზებაც ჩვენ შემოგთავაზებ. მიეცი თქვენს რიგებში ყოფს საზოგადოებას საკუთარი სინდისის წინაშე და საკუთარი თვითშეგრძნები და საკუთარი შინაგანი წმენით მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ეს არ არის ის თემა, რომელ თემაზეც შეიძლება გაიღოს პოლიტიკური გამყოფი. ეს არის თემა, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ ერთ ადამიანს არ შეუძლია კატასტროფის წინაშე დააყენოს ჩვენი ქვეყანა. თქვენ იმასაც საუბრობთ, რომ ხუთ თვეში ეს ყველაფერი მოგვარდება. თუ თქვენ კარგად იცით, რომ ეს მოსაგვარებელია, ხუთ თვეს რას ველოდებით? გავაკეთოთ ეხლავე. ამიტომ მე საერთო ჯამში მინდოდა მეჩვენებინა და მესაუბრა იმაზე, რა არგუმენტებით მე მოვისმინე და შემეძლო დამეკავშირებინა იმასთან, თუ რა საკითხსაც დღეს ჩვენ ვიხილავთ. მაგრამ სამწუხაროდ სხვა მეტი არგუმენტი მე არ ვიცი. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ თქვენ ცდილობთ ამ გადაწყვეტილებით საკუთარ რიგებში აიძულოთ ადამიანები და ზოგიერთი ის, ვინც აიძულებს, ალბათ შეიძლება ისიც კი კარგად ხვდება იმას, რომ ეს ცვლილება მხარდასაჭერი და ეს ცვლილება სწორია, ცდილობთ გამოავლინოთ საკუთარი სიძლიერე საქართველოს ქართული საზოგადოების წინაშე. ეს არ იქნება სიძლიერის გამოვლინება, ეს პირიქით იქნება სისუსტის გამოვლინება, სადაც თქვენი პოლიტიკური გუნდი მოიქცევა უპასუხისგებლოდ. ეს იქნება ელემენტარული უპასუხისგებლობა, თუ თქვენ არ მიცემთ საშუალებას თქვენ რიგებში ყოფ ადამიანებს, რომლებიც ალბათ საკმაოდ ბლომადარიან და საღადაზრუნებენ და ეს ცვლილებას დაუჭერენ ხარს. სხვა თემები, რომელზეც აქ იყო საუბარი, მე მინდოდა ბატონი თავმჯდომარესთვის მიმართა, აქ არ არის, მაგრამ უბრალოდ დარწმუნებით მინდა ვთქვა, თუ გაქვთ ამდენი სასაუბრო სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით, თუ გაქვთ სასაუბრო ჯანდაცვასთან დაკავშირებით, მე მგონია, რომ თქვენ იმის პრობლემა არ შექმნიათ აქამდე მოგემართათ უმრავლესობისთვის და ამაზე ერთად გვემშრომა, ერთად გვემსჯელა და ერთად გვემუშავა იმ ადამიანებს, რომელსაც ეს კონკრეტული სფეროები აბარია. ამიტომ მე მეხნება თხოვნა, რამდენადაც მე ვიცი, საკმაოდ გრძელია ჩამონათვალი იმ ადამიანებისა, რომლებიც ჩემს შემდეგ გამოდიან, როგორც უმრავლესობიდან, ასე უმცირესობებიდან, კონცენტრირება მოახდინოთ იმაზე, რომ ვისაუბროთ იმ საკითხზე, რაც საკითხიც ჩვენის მხრიდან არის განსახილველი, და არა იმაზე, რაც ყველაფერი რაც კი მოგვადგება პირზე. კი, კრიტიკა არის თქვენი ფუნქცია, კრიტიკა არის თქვენი საქმე, ამ უფლებას თქვენ არავინ არ გართმევთ, მაგრამ ძალიან თქვით, ვისაუბროთ ობიექტურად და ვისაუბროთ იმ თემაზე, რაც აუცილებლად უნდა იყოს განხილული დღეს. კიდევ ერთხელ მე მოგმართავთ თითოეულ ადამიანს, თითოეულ, მე ამ შორის არც უმცირესობას გამოყოფთი და არც უმრავლესობას. მე ვთვლი, რომ წარმოდგენილი ცვლილებები არის ის ცვლილებები, რომელსაც თითოეულმა ჩვენგანმა საკუთარი შინაგანი წმენით, საკუთარი სინდისის კარნახით უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, თუ ესეთ გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება მისაღები იქნება და ეს არ ვიცი როცა იქნება მაშინ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ. ბატონი გიორგი ცაგარეიშვილი, 5 წუთი გეძლევათ მოხსენებისთვის. ჩართულია. მოგესალმებით, კოლეგებო, დღეს ჩვენ სულყალანი ყოველ შემთხვევაში ფიქრობდით, რომ აქ ცოტა სხვა განსხვავებული ფორმატის დებატებს მოვისმენთ, დებატებს საქმეზე, დებატებს იმ საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რაც წარმოდგენილი არის უმრავლესობის მიერ. სამწუხარო არის ის, რომ თქვენგან ვისმენთ აბსოლუტურად განსხვავებულ მოსაზრებებს, არა ამ თემაზე, არამედ ყველა სხვა მომიჯნავე თუ ნაკლებად მომიჯნავე საკითხებზე. ჩემი კოლეგები კი ჯიუტად ცდილობენ ყოველ შემთხვევაში ყველა გამოსვლელი ამას აკეთებდა ჩემამდე,
რომ ეს დებატები რაღაც ნორმალურ კალაპოტში მოექციათ. Მე მინდა მოგმართოთ უმრავლესობის წევრებს, რომ შეეცდებით ამას, ეს უმადური საქმეა. Nandulat, gânebe tamas, stau iacit în araperi argamoa. Tu cai rasarunda ilaparacot, batone bilaparacabe, combainebze, tractorebze, da, se șemdec, da, se șemdec. Ai am temebze, i saubrebe. Tu cai am temebze, ginda saubare. Arsebops, ramdenime, taurobis, ceure, ramdenime, ministri, am cu canașit cu un moițuiet, e sadamienebe, axe, ghizlet, mă ciur, sunt tribunazit, moițuiet, te simt cu un salien detalur angariș, ce agabarebe, imaze ramule nebihorțil de basopris, mă uneobi sa ministroși, se scheptă în dacă ușire, bica banco sector și business sector și adamieni supleota, da sus cu tri, tu braut, satiralia, sa sa cilo romari costru, cu un adamieni biron lebi steli, cu un ițhoreba, și agne buliți horeba în politica și cu un belat tanertat. Dresat, am cu drept martlat, am cu drept holtus, dictaturas. Ara canoni suzena e soba, saramet, tkueni, tkueni kagebit, tkueni ironuli, ragața, amstis, tkueni kamuzahiris, tkueni ragața, kaukueni mes dictaturas, am cu canoni, am sa ketebit. Orietas summit, zvarde, bisrelucina, mokolili dremde. Am stilul de dreamde, am izgăcat temas. Ce un gheață pare că de sus cu temase, dar cu un gaur bichar tam temase sau bars. Dar ești gasa gebea, cu un atac unde sua gama sau leu brăut ara gapt. Ragați, armu sa hoși harta, la cearce în ilir, ragați, hai risi scuile, se vizuit, am buptrum, ai hla, ragați, cu idr de bac, ragați, ahali sahis, ragați, totalitarul regimii, rumusat scurit, cu un acu, un ralus obis eurebi, cartul jos nebis eurebi, da. Is gauit cu debatul, cu ei nu gauit, is politicuri zâle, romel mat. Varde bus revoluții şemdec, tauze dâhiet, să cartulos constituția, am cu ei canas. Și ei tânet uamrau, gau az rebelit cu debat, cu ei ziritat canoși. Te şemdec amudet, lagam i-am cu ei canas. Te sâd miac enebdit, am cu ei canas dar romeli, jurgumulis care miac enebdit, te sâd miac enebs dresat. Tauze politicuri gunz, batonu Mihail Saakashvili, arz gmert mai tis, arz kats mai tis, am cu ei canasi. Ki batonu? Mibzandit, sadat gindat. Dai razmet, tu cum belat tanertat, abzandit, sadat gindat. Romeli jurmulis, enat gindat, abzandit, magra. Cuehanas nu gada cehaut. Cuehanas nu șeriquant, cehși. Gagete, tu cum e arceoane, gagete, tamami arceoane. Ceamu alibdit, zogirti, tu cum e colega, ok, gagete, se tamam arceoane, da, iseni, ihebenam, adat scotilebas. Melpicropes procesi male, upro garmo deba, da, gagzel deba, da, me. Mogiți odată cu un chimereps nu e bizuit. Îmi dau rămâne cu un anasie. Cu un eșachet, cu un verșecunit. Sășiș roeba, săptchet, verșecunit. Să cartulostu. Săptchet cu un icauit. Dăm gamut roeba. Să cartul ma halchma. Zalean goni urulat. Tamamat. Dinja tuba suha piro octombrie. Sosa. Cu un i. Sisxaliani zeu bischana dasrulda. Dasrulda izubetureba. Răsăt naționaluri moțiroba erco am cu un anasie. Da izubetureba. Verasote suhar da brunde. Am cu un anasie. Rătșarunda ichatabalot. Cu un i. Ucatrau dichalicot. Verda brundeba, amasina gudgeba, ratkma unda, cartulii ucineba, amasina gudgeba, cartulii halchi, romas tkuen politicur mousulashi, gadistumrat, da vinz midis politicur mousulashi, ce sina gudgeba, izueras nu zuere brundeba, pela debis gashemo, șekocicebuli, partiuli, gupebi, išleba, martin, mamraulebat, da iz bzare bi romanis tkuen organism zetkoba, ehla, partoudeba, partoudeba, mesmis tkuen zalendidi, hipati gelodebat, da gosmoeget, da miget. Goni, gonit, carnahi. Da, arăt foarte maxuri. Gata, scoate lebe, mi-mi toro. Ama suke, arăui nangari, sahar gauțo, sam cu ecanași. Zalian males, suleba, șemua, sakatos, constituția și, da, arăt zecolit, aramet, tkueni, gata, scoate lebe, maciori, ce e ratka unda, ce e epicrop, mi-vihet, ce s-a bami sulebe, sakatos, constituția și, da, e tkel da samudamut, izube dureba, romelis tkueni da am cu idret, maciori, sa constituția doneze, ceabar deba, țarsus, da, cu ecanași, izhovrebs, martla democratiu, ce scobilebași, im, pirobebși, roța, situs. Mădlopt, damă uchi de bel majoritare, bidam fracția.
Ese copil da peri chartua parlament idan sa dats politic origan schade bebi urtiert bralde bebi sponzet ari marta umcire sobam heli supleba zec ola sa da sa hanci postructure bși arsebul tanam debo bebze ojahis evta da sakme bași da adana shaula. Irma nadira șulis da kaki bobo hojiz bralde bebs vahtan khmaladzem da tina hida shel ma upasuhas. Khmauri gamoicu ya darbașit ariel londariz iz gamoslam romel mazganat schadarom vizina ivani șuli mas sajarot da emukram. Kamatim tsu ave da peri spire bași gada izar da amiz gamo sajarot debat ebi ramdeni mec otit șetkda. Ram gamoiciuia dapirispireba da ra ganchadebebi ketdeba am tsutebshi sakanomdeblo organoshi Kutaisidan Mirian Gorgodze chagvorteba Mirian gismet. De a urtir tapere spre bisponze mimdinareu sa constituția țulilebebi șesahep debatebi sakartolos parlamentci unde ait cuasrom concretul a tapere spre bada hmauri gamoițuia deputat Ariel Lundaridzis gamoslam Ariel Lundaridzis iaris sa parlamento umțiresobis cevri da man tavis gamoslași gamahul acurat greba misi misa martet gamhorțile bulzeț ola și Ariel Lundaridzis canec hada imi șesahep romis munățile obda sa constituția țulilebebi șesahep sahalho comisia și da Comisia și mușa obis perioci iz daibares procuratura și dacă tchuazet are Lundaridze tulis rom esaris misi misa martit ca forțele boli zeț ola radgan uravlis obis armamadgen lebs arundodat daipixire bina are Lundaridze sunt cuetri uar copiti damoki de bule basa constituțio tulile bebișe sa hebrodisat deputat ma dasula sa cotar gamosla da daubrunda sa cotar radgils mas sa parlamento umravlis obis urmo umar nișnianizem utra replica radrosat sisini șela parac denda mișem dec șela parac abașida da peris Spre bășiu cu ceai teoriu am xare ro gurțumrale se băse be umsire se bă axa nișna be ro am xnis gan malo bășe anu ramde nimet sut is gan malo bășe șeț xdam na mim din ares xdoma da ismo da asetca turtir ta peri spre bis oșa urat copeli sit cu be oriu mi martule be ce nexlapi da peri teșe șe gudzlia vixilot ta peri spre bis am se xvali cadrebi. Nu este cu smiar gavi mi orim turare cliba mesrola ce ma colegam armida și vedea am complicții. Dar s-a pierdut un copil care zgârzea lebas. Titoul i-a dat mie ani. Revanțele debatevici n-au dilat tăuii să crește cineps. Da, cartul i-a zăgat de debat. Titoul gândește că titoul gândește să zurăs. Tu vii nari martel da, vii nari tuani. Mă că de urtul mi da, gânu martel da, că de urtul gău că să ce mi gândesc de. Arua pirep, arua pirep. Titis knevis gamo. Im titis knevis gamo. Im dacii knevis gamo. Im replica vis gamo. Im zetelovis gamo. Romit sumurabli suba. Misi liderebi. Premier ministru Romelis, Kushindel Ganshadevi, Shemdek Tundac, Mașin Tinandeli Ganshadevi, Gamo, Rogur, Kvemu Krevoda, deputateps, da ce este Mamovals, Tome ce nimeni Mamovals, Ragac, Ubedurgas, Gadai Krevoda, Arua Pire, Me, Hilakeps, Amit Tevevit, Vihem Zuganul, da, Hilakeps, Titivacira. Cheheba tavat sa constituția tulilebe bis șesahepa gamartul da mivdinare debate bis princip și șeile bait cu asrom is mivdinare usi mimartule bit rogolici ho mosalod neli sa anu sa parlamento un sireso bis armo madgen lebe staviat mkwet uar copit poziția sa kide vertical gamohata un scutomaze isi ne ambu bendrom es debate biaris araflis momcemis inam duile și da umrovle so bis armo madgen lebs es debate bis cir debat piaris twist da im probleme bis gada sa paratrat realurat kwekanashi arsebobs tavat umrovle so bis armo მადგენლები კი ისევ თავიანთ პოზიციაზე რჩებიან ისინი ამბობენ რომ მათი სურვილია კონსტიტუცია გააჯანსაღონ რადგან ამ შემთხვევაში ერთი ადამიანის ანუ საქართველოს პრეზიდენტის ხელში არის ძალიან ბევრი იარაღი იმისათვის რომ მან ქვეყანას ზიანი მიაყენოს და ამიტომ მათ სურთ ამ ცვლილებებით რომ ეს უფლებამოსილება ქვეყნის პრეზიდენტს აღარ ქონდეს და საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები კვეთრად აფიქსირებენ რომ ეს ცვლილებები საჭიროა არა ქართული ოცნებისათვის არამედ ზოგადად მთელი ქვეყნისათვის Cui gindat show dat geda gindat ro show e bit gada parot. Is probleme bi romeli sinache cartul ichal hit gazda. Sakatulos mosakhlo bat cui engan show sa arit khos batonebo. Sakatulos mosakhlo bat cui engan arit khos sana khobebs. Sakatulos mosakhlo bat cui engan elodeba. Tarife bis gana khevrebas. Sakatulos mosakhlo bat kalbatulo manana elodeba da zalian kargia ro cui nukwe gakhtit. Im adamianebis ojakhis tsevri romeltats am sakmes dan shekheba sadaris islari romelsats turme
საქართველოს ბენზინის წარმოებელი ბენზინის ბიზნესი დაკავებული ორგანიზაციების ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ დებდნენ თურმე ტარიფში. საწევიდე ეს ლარი რატო არ მოაქტა ფასებს? აქ მხოლოდ ორი ლოგიკა არსებობს. ან ეს ლარი არ იყო და თქვენ ტყუილს ეუნებოდით თავის დროზე მოსახლეობას, ან ეს ლარი უკვე სხვა ჯიბეში მიდის. დღეს ალბათ სადღაც თქვენსკენ უმრავლესობისკენ უნდა მოიკითხოთ. არა კონსტიტუციური ნორმა, რომელსაც ქვია ერთი პირისთვის ძალაუფლების მიცემა, რომ ერთპიროვნული გადაწყვეტილებით ყოველგვარი მოტივაციის გარეშე გადააყენოს მთავრობა და შემდგომ შექმნას მთავრობა პარლამენტის წინააღმდეგობის მიუხედავად. აი ამ ნორმაზეა საუბარი. კონსტიტუციაში რომ ბევრი რამ არის შესაძლებელი, ეს ყველას მიერ არის აღიარებული, მათ შორის ბატონი სააკაშვილის მიერაც, რომელმაც რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ კონსტიტუციაში ბევრი რამ არის შესაძლებელი და მოდით ერთად დავსხდეთ და შევცვალოთო. აქამდე თურმე შესაძლებელი არ იყო. თუ ბევრი რამ იყო შესაძლებელი რა, სამი დღის წინ დაესიზმა და ეხლა მიხვდა რომ შესაძლებელი იყო 9 წელიწადი, რა შვებოდით? რატომ არ იცოლებოდა ამ მიმართულებით? მე შეგახსენებთ, რომ საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის წარმომადგენლები დებატების რეჟიმში განიხილავენ საკონსტიტუციო ცვლილებებს და სესია ამ წუთებში მიმდინარეობს. მადლობა მირიან. პარლამენტში მიმდინარე დებატების დეტალებზე მირიან გორგოძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დილიდან სოციალურ ქსელში თბილისის პარლამენტის განახლებული შენობის პროექტი გამოჩნდა. შენობას თანამედროვე დეტალები აქვს დამატებული, რაც მის იერსახეს ცვლის. აღნიშნული პროექტის მიხედვით შენობის რეკონსტრუქციას არადასტურებენ საპარლამენტო უმრავლესობაში. თემაზე ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე მუშაობს. თამთა, ვის მიერ არის შექმნილი გვანცა პროექტი და რა გამოხმაურება მოყვა მას დეპუტატების მხრიდან? Socialul ქსელებში გამოქვეყნებულმა ვიდეორგოლმა არაერთგვაროვანი რეაქცია გამოიწვია საზოგადოებაში. მინის კონსტრუქციები, ხელოვნურად გაშენებული ბაღები და გადასასვლელი ხიდები. კლიპში სწორედ ასე გამოიყურება თბილისის პარლამენტის შენობა. ჩვენ ვესაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებს და აღმოჩნდა, რომ სოციალურ ქსელებში გავრცელებული პროექტი განხილვის თემა საერთოდ არ არის და გარდა ამისა, მას შემდეგ რაც რესტავრაცია ჩაუტარდება პარლამენტის შენობას, მისი გარე ფასადი საერთოდ არ შეიცვლება. ზვია ძიძიგურის განცხადებით, 15-დან 19 თებერვლის ჩათვლით სატენდერო კომისია იმ ორგანიზაციებს განიხილავს, რომლებიც შემდგომ პარლამენტის შენობაში სარემონტო სამუშაოებს განახორციელებენ. ტენდერში გამარჯვებული გამოვლინდება 19 თებერვალს, 15-დან 19 თებერვლამდე იქნება წინადადებების განხილვა. კომისია სპეციალური, რომელიც არსებობს პარლამენტში, ეს კომისია განიხილავს ამ წინადადებებს. და მინდა გითხრათ, რომ დღეისათვის არის სადღაც 20-მდე ორგანიზაცია უკვე, რომელიც ფიზიკურად მივიდა პარლამენტში და დაათვალიერა თუ რა მდგომარეობაა და რა სამუშაოებია შესასრულებელი და რამდენიმე ასეულია უკვე შესული პარლამენტის საიტზე, სადაც არის ტენდერის პირობები გამოქვეყნებული. ასე რომ გამოვლენას ტენდერში გამარჯვებულის ჩვენ თვის ბოლოსკენ 19 თებერვლის შემდეგ უნდა ველოდეთ. მეცხრე არხი ასევე ესაუბრა პარლამენტის შენობის აღდგენა რეკონსტრუქციის მთავარ არქიტექტორს, თუ როგორია დარბაზების პროექტის პირველადი სახე და რა ცვლილებებია დაგეგმილი პარლამენტის შენობის რეკონსტრუქციის პროექტში. ექსკლუზიური მასალა ნახეთ ჩვენს მთავარ გამოშვებაში ზუსტად 9 საათზე. დიდი მადლობა გვანცა. გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბიძინა ივანიშვილი დღეს თავდაცვის უწყებას სტუმრობდა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ალასანიას მის მოადგილეებსა და გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელობას შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი შეეხო თავდაცვის სამინისტროს 100-დღიანი მუშაობის შედეგებს. პრემიერმა მართვის პუნქტიც დაათვალიერა, საიდანაც ავღანეთში მყოფ ქართულ ჯარისკაცებს გაესაუბრა. გიორგი მანჯავიძე განაგრძობს საუბარს პირდაპირ ეთერში. გიორგი, ხომ არ გაკეთებულა განცხადება ბოლო დღეებში ირაკლი ალასანიას გარშემო აგორებულ თემებთან დაკავშირებით? ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას შეხვედრიდან საზოგადოების დიდ ნაწილს ალბათ სწორედ ეს საკითხი აინტერესებს, ნინო. ჟურნალისტებმა ამ თემის გარშემო დაუსვეს კითხვები როგორც ბიძინა ივანიშვილს, ასევე ირაკლი ალასანიას, თუმცა პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტების ამ კითხვას მხოლოდ მცირე რეპლიკის სახით უპასუხა. რაც შეეხება ირაკლი ალასანიას, მან მედია საშუალებებს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებისადმი კონცენტრირებისკენ მოუწოდა. ძველი ხელისუფლება აკეთებს ძლიერ აგიტირებას და მე მგონი იქიდან მოდის ეს ყველაფერი. მე ძალიან მინდა გთხოვოთ თქვენს ჟურნალისტებს განსაკუთრებით, რომ ესეთ სისულელეებზე საუბარს, ნუც
ერთმანეთს ვაკადრებთ და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ისეთი გარდაქმნები, ისეთი პროცესები მიმდინარეობს, რომ საზოგადოებისთვის რეალურად რაც არის საყურადღებო, მე გთხოვთ იმაზე გაამახვილოთ ყურადღება. ეს ღირსებაც არ ძენს, ესეთი სპეკულაციები, ესეთი ჩორიქნობა არავის. აქედან გამომდინარე პრემიერმა ძალიან კარგად თქვა ამის შესახებ, ამითი დაკავებული იყო წინა ხელისუფლება. ჩვენ ვართ ის ხელისუფლება, რომელსაც მხარდაჭერა საზოგადოების იმითო ჰქონდა, რომ ესეთი ჭორაობების, ესეთი პირაცხოვრებაში ჩართვის, ასე ვთქვათ, გაღიზიანების გამო უნდოდა დაესრულებინა ის პრაქტიკა, რაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა. ასეთ სისულელებზე მეორეჯერ არ დამისვა ჩეკი. რაც შეეხება თავად პრემიერ-მინისტრის თავდაცვის სამინისტროში სტუმრობას, როგორც ისეთ ამ სტუმრობის მთავარი მიზეზი გახლდათ თავდაცვის სამინისტროს მიერ, თავდაცვის სამინისტროს ახალი ხელმძღვანელობის მიერ 100 დღის განმავლობაში გაკეთებული საქმის შეფასება და სამომავლო გეგმებზე საუბარი, პრემიერ-მინისტრმა დადებითად შეაფასა თავდაცვის სამინისტროს ახალი ხელმძღვანელობის მუშაობა, მან განსაკუთრებით გამოყო სამხედროების ხელფასების და ასევე მათი ის გამოჯობესება, თუმცა ასევე აღნიშნა, რომ ირაკლი ალასანია საკმაოდ მძიმე მემკვიდრეობა გახდა, დახვდა ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, მან თავდაცვის მინისტრს ამ კუთხით დახმარებაც აღუთქვა. ასევე ირაკლი ალასანიამ გააკეთა სამომავლო გეგმებზე კომენტარი და აღნიშნა რომ უახლოეს მომავალში, უახლოეს პერიოდში იგეგმება ჯარისკაცების, სამხედრო მოსამსახურეების სადაზღვეო პაკეტის გაცილებით უფრო გამოჯობესება. ინფრასტრუქტურაში არის პრობლემები, მე ვიტყოდი რომ არც ისეთი სახარბიელო მემკვიდრეობა დახვდა ირაკლი ალასანიას, მე არ მინდა ამაზე მახვილი გავაკეთო, ის თვითონ გამოიტანს და გამოამზეურებს იქ რომ ცალკეულ გარნიზონებში როგორი მდგომარეობა და მას აქვს გეგმა, ჩვენც დავეხმარებით, მე პირადად დამატებით დახრების შევეცდებით, მოვიძიოთ რომ ეს ყველაფერი ადამიანო დონეზე მოიყვანოთ. ძალიან მალე გამოქვეყნდება თუ რა ჯანდაცვის პოლიცი ექნებათ ჩვენს სამხედრო მოსამსახურეებს, გათანაბრებული იქნება მინისტრის, გენერლის და ჯარისკაცის მომსახურეობა ჯანდაცვის ერთმანეთთან და იქნება ეს ხარისხიანი. თავდაცვის სამინისტროს სამომავლო გეგმებზე ირაკლი ალასანიას და ბიძინა ივანიშვილს ხვალინდელ მთავრობის დომაზეც ექნებათ საუბარი. მადლობა გიორგი. გიორგი მანჯავიძის რეპორტაჟს თქვენ საღამოს 9 საათზე ნახავთ. კავკასიურ სახლში აფხაზეთის ტერიტორიის გავლით რკინიგზის გახსნის თაობაზე საჯარო მოსმენები გაიმართა. დისკუსიაში მონაწილეობა საქართველოს რეფორმათა ასოციაციის დირექტორმა სერგი კაპანაძემ და მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობათა სახელმწიფო ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელმა ნიკოლაი სივაევმა მიიღეს. სივაევი მიიჩნევს, რომ რკინიგზის გახსნა ყველა მხარისთვის მომგებიანია, სერგი კაპანაძე კი ამას ნაადრევად თვლის. დავით ახვლედიანი მუშაობს თემაზე და ახლა პირდაპირ ეთერში განაგრძობს საუბარს, დათო გისმენთ. დიახ ნინო, კავკასიის სახლში გაიმართა საჯარო განხილვა თემის, რომელიც ეხება აფხაზეთის მიმართულებით სარკინიგზო მაგისტრალის აღდგენას. დისკუსიაში მონაწილეობდნენ საქართველოს რეფორმათა ასოციაციის დირექტორი სერგი კაპანაძე და რუსეთის მოსკოვის სახელმწიფო საერთაშორისო ურთიერთობათა ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელი პოლიტოლოგი ნიკოლაი სილაევი. აღსანიშნავია, რომ ნიკოლაი სილაევი ემხრობა აფხაზეთის რკინიგზის მონაკვეთის გახსნას, როგორც პოლიტოლოგი აცხადებს, ის მომგებიანი იქნება ყველა მხარისთვის, როგორც რუსეთის, ასევე ქართული და აფხაზური მხარეებისთვის, ასევე სომხური მხარისთვის. თუმცა სერგი კაპანაძე ამბობს, რომ აფხაზური რკინიგზის გახსნა ჯერჯერობით ნაადრევია, ვინაიდან არ არის ცნობილი საქართველოს ეს რა დივიდენდებს მოუტანს. ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ კომენტარები. Выгодотля Грузии, касается. საქართველოსთვის მოგება იმაში გამოიხატება, რომ ამ რკინიგზის გახსნით რუსეთთან სატრანსპორტო მიმოსვლა გამარტივდება. იქედან გამომდინარე, რომ რუსეთის ბაზარი ქართული პროდუქციისთვის იხსნება, ეს წაახალისებს ქართულ ნაციონალურ წარმოებასაც. ეს პროექტი ასევე ქართულ-აფხაზური დიალოგის აქტივიზაციას შეუწყობს ხელს. ვერმაშია, რომ აფხაზური რკინიგზის გავლით საქართველოს მეიღოს მოგება, უნდა სრულდებოდეს, უნდა გამოყენებოდეს კონკრეტული პირობები. პირველი შეიძლება მოგება შეიძლება იყოს სხვა ტიპის, ანუ ჩვენ არა ვართ მთავარი მხარე, რომელიც აქედან მიიღებს რაიმე ტიპის მოგებას. ეს არის პროექტი, რომელიც მოგებას მოუტანს მოსკოვს, მოგებას მოუტანს ერევანს, მოგებას მოუტანს სოხუმს, თუმცა საქართველოსთვის ძალიან ნათლად არჩანს აქედან რა ტიპის ეკონომიკური მოგება შეიძლება იყოს.
Abhazati Sarkinigzo Monakvati Sakhdgenastan dakavshirebit dges ganxadebebi parlamentshits gaketta chven uamzadebt syuzhets am temaze da uke 9 saatian gamoshvebashi shezlebt am sakitkhan dakavshirebit chveni syuzhetis khilos. Madloba Dato pirdapir etershi David Akhlediani saobrobda sheinarchvenebs tu ara natsionaluri mozdraoba umravlesobas Tbilisis sakrebuloshi es kitkva mashemde gachnda rats fraktsia natsionaluri mozdraobis tsevrma saburtalos majoritarma deputatma Zaza Sinauridzem Tbilisis sakrebulo datova. Sakrebuloshi agar aris Chughuretis rayonis majoritari ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ალექსანდრე ნიკოლაიშვილიც. გავრცელებული ინფორმაციით ახალი უმრავლესობის შესაქმნელად მუშაობენ საკრებულოს წევრები ზაზა გაბონია და ჯაბა სამუშია. Რა პროგნოზი აქვს საკრებულოს წევრებს ამ საკითხთან დაკავშირებით? ნოდარ ჩაჩუა მუშაობს თემაზე და ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს საკრებულოდან. ნოდარ, გისმენთ. Dino dges teli dges ganmavlobashi ketsdeboda gatskhadebebi da vtseldeboda informatsia imasan dakavshirebit rom Tbilisis saqrebuloshi ukve daqrebuli iqo mushaoba imasan dakavshirebit rom chamoqalibebuli iqo da formireba iqreboda akhali umravlesobisa tuts am gatskhadebebs da gavtselebuli informatsiebs dges spetsialuri briefingit gamoexpaura soret saqrebulos fraktsia ertiali natsionaluri mozdraobis lideri Niko Khachirishvili romobas gadatskhada rom miukhedavat imisa rom imdidareobs zetsolebi tavad ertiali natsionaluri mozdraobis saqrebulos tsevrebze imdidareobs mati rogorc jiribi ასევე პირდაპირი დაშინებები ამის მიუხედავად ნაციონალური მოძრაობა თბილისის საკრებულოში მაინც ფლობს უმრავლესობას. დღეს ასევე ნიკო ხაჩირიშვილი გამოეხმაურა ერთ-ერთი ოპოზიციური დეპუტატის გაცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია ასევე საკრებულო მიფიქროს ახალი თავმჯდომარის კანდიდატურასთან დაკავშირებით. ნიკო ხაჩირიშვილის გაცხადებით, თუ კი ოპოზიცია სჭირდება უმრავლესობა საკრებულოში, მაშინ წარმოადგინონ კონკრეტული საკითხები, რომელსაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობა თუ კი ის მიუღებელი იქნება, თუ კი ის მისაღები იქნება თბილისელებისთვის, მაშინ მხარს დაუჭერს. Როგორც ჩანს, მართლა ოცნება ყოფილა თბილისის საკრებულოში სკამების და სავაზლების გადანაწილება და არა კონკრეტული თბილისელების მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარება. მეორე ის, რომ ქალბატონმა გულიკომ ცალსახად დაადასტურა ის ფაქტი, რომ რასაც ჩვენ უკვე ამდენი თვის მანძილზე ვსაუბრობთ, რომ არის პირდაპირ და ირიბად ზეწოლა თბილისში ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებზე. მე კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო, მიუხედავად ბევრი მახინჯნი მცელობისა სხვადასხვა ფორმით ზეწოლა, რომელიც ხორციელდება თბილისის ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებზე, არის პირდაპირი მცელობა, როგორც ფსიქოლოგიური, ასევე პოლიტიკური. ეს ასევე ვრცელდებოდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი დაიწყებოდა ახალი უმრავლესობის ფორმირება, მაშინ უკვე გამოცხადებოდნენ შესაბამისად თავმჯდომარეობის ახალი კანდიდატები და დღეს ერთ-ერთ კანდიდატურად სახელდებოდა ჯაბა სამუშია, რომელმაც უკვე დატოვა როგორც პარტია ქრისტიან-დემოკრატები, ასევე ფრაქციაც საკრებულოში ქრისტიან-დემოკრატები და იგი ხვალ უკვე ახალი ფრაქციის შექმნას აპირებს. თუმცა დღეს ჯაბა სამუშიამ ჩვენთან საუბარში კატეგორიულად გამორიცხა რაიმე სახის თანამდებობაზე ფიქრი, როგორც მან გადაცხადა, ერთადერთი საზრუნავი მისთვის არის, რომ თბილისს დაუბრუნდეს თბილისის საკრებულო და ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადავიდეს უმცირესობაში. დღეს თავად ჯაბა სამუშიამ დაადასტურა გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მას უკვე დაწყებული აქვს მოლაპარაკებები ნაციონალური მოძრაობის რამდენიმე წევრთან, რომლებიც შემდეგ უკვე საერთოდ ახალი უმრავლესობის ფორმირებაში მიიღებენ მონაწილეობას. ბუნებრივი, ეს არის უკვე დამოკიდებული ახალ პოლიტიკურ რეალობასთან, ახალ პოლიტიკურ კონიუნქტურასთან და ეს უკვე მერე იქნება განხილვის საგანი. მე თავიდანვე მინდა დავადასტურო, რომ ჩემი კანდიდატურა არც განიხილება, არც განიხილებოდა და მე ვფიქრობ, რომ მომავალშიც არ მგონია, რომ თქვა ამ შემთხვევაში ეს იყოს ისეთი თემა, რომელზედაც საუბარი ღირდეს. ჩემთვის მთავარი არის ახალი უმრავლესობის ფორმირება და საერთოდ იმ რეალობის შექმნა, რომ თბილისი თბილისელებს დაუბრუნოთ. ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა უკვე დატოვა კიდევ ერთმა წევრმა. ეს ტენდენცია 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ აქტიურად მიმდინარეობს. რამდენიმე წევრმა ჯერ კიდევ არჩევნების შემდეგ, რამდენიმე კვირის შემდეგ დატოვა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა. დღეს კი უკვე ზაზა სინაურიძე ტოვებს ფრაქცია ნაციონალურ მოძრაობას. ჯერჯერობით მას საჯარო განცხადება მისი გადაწყვეტილების მიზეზებთან დაკავშირებით მეცხრიართან არ გაუკეთებია და უცნობია რა გახდა ამის მიზეზი. ასევე ჯერჯერობით უცნობია, თუ ვისთან აწარმოებს ოპოზიცია საკრებულოს ოპოზიცია კონსულტაციებს ნაციონალური მოძრაობის რომელ წევრებთან მიმდინარეობს კონსულტაციები და შეძლებს თუ არა 13-კაციანი ჯგუფი, 13-კაციანი ოპოზიციური ჯგუფის თბილისის საკრებულოში ახალი უმრავლესობის ფორმირებას.
თბილისის საკრებულოში მიმდინარე გადაადგილებებზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ვენეციის კომისიის ექსპერტებს შეხვდა. შეხვედრაზე საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებები განიხილეს. ვენეციის კომისიის ექსპერტებს აინტერესებდათ, თუ რა პოზიცია უკავია და რა არგუმენტები აქვს უზენაეს სასამართლოს პროექტში რამდენიმე დებულებაზე. ექსპერტები პროექტს მოამზადებენ მას შემდეგ, რაც კანონში შესატან ცვლილებებზე მომუშავე ყველა მხარეს შეხვდებიან. საქართველოში ამჟამად ვენეციის კომისიის სამი ექსპერტია ჩამოსული. Ისინი უბრალოდ ინტერესდებიან ჩვენი არგუმენტებით, ჩვენ რა პოზიცია გვაქვს და რატომ ფიქრობთ, რომ ეს არის ესეთი მიუღებელი ჩვენთვის, ჩვენი კონსტიტუციის მიმართ, რატომ არის ესეთი წინააღმდეგობა და ასე შემდეგ. მაგრამ ბუნებრივი ამ კითხვებში ჩანს, რომ ისინი ძალიან კარგად იცნობენ თავად ამ, ასე ვთქვათ, პროექტს, იცნობენ ჩვენს შენიშვნებსაც, იმიტომ ჩვენ გაუგზავნეთ მათ ჩვენი შენიშვნები და ძალიან მომზადებული არიან ამისათვის. ამიტომაც ფიქრობ, რომ მათი დასკვნა იქნება სწორედ სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობის, ასე ვთქვათ, საფუძვლით გაკეთებული და სასარგებლო იქნება სწორედ სასამართლოსათვის. სასჯელ აღსრულების, პრობაციის და იურიდიული დახმარების სამინისტროში ვაკანტური თანამდებობები შეივსო სამინისტროს გენერალური ინსპექციის უფროსის მოადგილის გიორგი კიკნაძის განცხადებით. თავდაპირველად 1200 განცხადებიდან 50 შეერჩა, გასაუბრების შემდეგ კი შესაბამისი პოზიციები ორმა მათგანმა დაიკავა. სამართლოს მთავარი სპეციალისტად გიორგი გრიგოლია დაინიშნა, საფინანსო სარევიზიო სამართლოს მთავარ სპეციალისტად კი მარიამ ბენაშვილი. ისინი მუშაობას უკვე შეუდგნენ. თანამდებობია ადამიანის ფლობების დაცვის სამართლოს სამყარო სპეციალისტის, ასევე საფინანსო სარევიზიო სამართლოს სპეციალისტის თანამდებობები. მიღებული იქნა დაახლოებით 1200-მდე აპლიკაცია, მათგან საკმაოდ კაცრი საკონკურსო შეერჩევის შედეგად გამიღებული იქნა გაწყვეტილება ორი კანდიდატის შეერჩევის. მე მგონია, რომ 1 ოქტომბრის შემდეგ ძალიან ბევრი რამე შეიცვალა და თავიდან ბოლომდე ყველაფერი მიმართული ადამიანის უფლებებისკენ და აქედან გამომდინარე მინდა, რომ ეს ჩემი პატარა წვლილი შევიტანო ამ საქმეში. საერთაშორისო კომპანია ოლბიზმა საქართველოში წარმომადგენლობა გახსნა. კომპანია მსოფლიოს 96 ქვეყანაშია წარმოდგენილი, რაც ქართულ სამრეწველო კომპანიებს საერთაშორისო ბაზარზე დამკვიდრების საშუალებას აძლევს. როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, აღნიშნული კომპანიის მეშვეობით ქართულ ბიზნესმენებს საშუალება ექნებათ თავიანთი პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზე გაყიდონ. ჩვენი მიზანია, ჩვენი კომპანიის, რომ საქართველოს ჩავდოთ ამ გლობალურ პროექტში და გაჩნდეს ველი, ერთგვარ ის საქართველო, სადაც წარმოდგენილი იქნება ქართული კომპანიები, ქართული პროდუქცია და სხვა ქვეყნის წარმოებლები და სავაჭრო კომპანიებთან დავაკავშიროთ ქართული ბიზნესი. ონლაინ კატალოგის მეშვეობით ქართულ მეწარმეებს საშუალება აქვთ 99 ქვეყნის ბაზარზე კონდეს ცნობილება, ასევე მოსახერხებელია იმ გაგებით, რომ არის 26 სხვადასხვა ენაზე ნათარგმნი და რა თქმა უნდა ის კიდევ უფრო აუმჯობესებს კომუნიკაციას ქართულ მწარმოებლებსა და უცხო მწარმოებლებს შორის. კავკასიელ ხალხთა ფედერაციის ხელმძღვანელმა მაესტროს პრესკლუბში ლაფანყურის ოპერაციაზე ისაუბრა და მხარეებს შორის დაპირისპირება არ გამორიცხა. ზალ კასრელიშვილის განცხადებით, მოჯაჰედები ასადის რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში დასახმარებლად სირიაში საქართველოს გავლით უნდა გადასულიყვნენ. როგორც კასრელიშვილი განმარტავს, საქმის კურსში საქართველოს სპეცსამსახურებიც იყვნენ. საქმეში ჩართული იყო ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე გია ლორთქიფანიძე. კასრელიშვილის განცხადებით, წინა ხელისუფლება მოჯაჰედებს ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა და ოპოზიციაზე ზეწოლა შესთავაზა. უახლოეს მომავალში ჩრდილო კავკასიაში იგეგმება სულიერი მუსლიმი სულიერი ლიდერების საბჭოს შეკრება, სადაც გადაწყვეტილებას გამოიტანენ ლაფანყურში მომხდარი ინციდენტის გამო. ლაფანყურში წინა ხელისუფლების სპეცოპერაციით განადგურებული იქნა შეიარაღებული დაჯგუფება ჩრდილო კავკასიელების. ჩვენი ინფორმაციით ეს იყო შეიარაღებული დაჯგუფება, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე შემოვიდა ლეგალური გზით და რომელსაც ამზადებდნენ წინა ხელისუფლების სპეცსამსახურები, ამზადებდნენ მათ სირიაში გადასაყვანად.
Khmauri iqo Zugdidchi kartuli otsnebis aktivistebi demokratiuli chartulobis tsentrshi ertmanets daupirispirdnen 20-de aktivisti romelmats partiis mandati ver miigo preskonferentsias martavda radrosas darbashi kartuli otsnebis tsevrebis shevidnen da shekrebilebs mat qvarebi da chanergilebi uzodas. Khmauri chartulobis tsentris ezushits gagzelda shekhodris organizatori koalitsiis sarchevno shtabis qopili tsevri organizatsias samsheblos madzieblebis lideri Vakhushti Partsvania iqo romelmats momkhdarshi Zugdidis gamgebeli daadanashavla. Proteste გამოიწვია იმან რომ პირველი დღიდან ოცნების დაფუძნების დღიდან ბატონი ვახუშტი ბარცვანია ჩვენ ვიყენებს ხალხს. თბილისში იყო ამისი ლანძმითი სიტყვები ყველაფერი რომლებიც ჩვენ გვაქვს ეს ინფორმაცია. შევხვდით ამ გაზ მივიღეთ პარტიაში ყველაფერი და ისევლე ჩვენს ლანძღვაზეა. მე სხვა გზა არ მაქვს. არაფერს არ ვითხოვ. მარტო ვითხოვ სიმართლეს. Tu ratom iblokebian ghirseuli pirebi amis dadgenas, ratom modian natsionaluri mozdraobis khalkhi, partia kartuli otsnebis tavshdomareebat da ratom arian chanergilni biznas sakhelit is khalkhi vis destruktsiul zaleb tsarmoadgenen. Vakho Partsvania iqo natsionalebis pirveli ese igi tsevri. Aketebda chven satsenamdegot qovltvis gamodioda akhla ro otsneba ro sheikmna erti kvire dazdevda edisher toloraias ramenairat mimighet partiashio edisheri mivida qolasan tkhova da utkhra shen ambob tqoil ar vambob tqoil zambob daifitsa shvilebi otslebashi rogort ki gaigo kari igo edisheri mes akhla ro partiis archevnebi ro igo da ro unda daernishnat otsnebis part ის ხელმძღვანელი აქ რო არ მოხდნენ ესენი აი ამიტომ არიან გაბრაზებული. Sopel Kesalos mosakhleoba mtavrobis kantselariastan miçebis dabrunebis motkhovnit aksia gamarta aksias mkhardaçera gamouchada politikorma partia momavali sakartvelo partiis lideris ganxadebit soplis mosakhleoba 500 hektar miças 5 tsris ganmelobashi amushavebda da saijaro pirobebis mikhedvit dakesebul gadasakhats ixtida 2012 tsels ki ekonomikisa da mdgradi ganvitarebis saministrom glekhebtan shetakhmebis garashe miçebi gaaskhvisa aksis monatsilebi kantselaris tsarmomadgelebs shekhvnen isini premieris sakhalze ganxadeba sheitanen im shemtkhovashi și tu să câtchi da debita, dar gata să cleba acțiile bi permanent o săhes mireps. Saakashvili sheli suflebis drosats 1 tsilis ganmanlobashi permanentulat mimdinareobda es aktsia, magram matkhura tariqes khalkhis tkhona, metsats getqvit, rogorts mosakhleobas aqs informatsia, zustat Saakashvili sheli suflebis qopilma chinovnikema sheisqides ik mitsebi 500 hektarze met mitsazia saubari da glekhebi datoves mitsis gareshe. Chveni sachivari gadagzamnilia imas justitsis saministroshi, ikidan ona miwigot pasukhi. Tu ar dagvakmaqopilebs is pasukhi, rasats justitsis ministru mogcems am შემთხვევაში ჩვენ მოგვეცა წინადადება გავიმეოროთ ჩვენი მოთხოვნები ხელახლა ჩამოვაყალიბოთ როგორც ეკონომიკის სამინისტროში ისე პრემიერ მინისტრის სახელზე კანცელარიაში და დავტოვოთ Zarcua Muhianis Pirul Microraion și Garcele Bulii informații Zarcuele Bisacartolos Bankis Filial și Sheichernen Zarcua și Monațile Samive Echmit Anili Dacave Bulia. Nuța Bași Ziarcov Zdet Aleps Ramohta Bankis Filial și Nuța Uprodet Aluratrem Gutramuas Restoara Tanhis Gatana. Acăvăși monatile ori piri să martădăm celeb mașcăm tchovisat gălzevedac aves cartele boli informații mesamet mitanilma mimalvaședzla rogurt tweet pchilvela bian baben mașcăm tchovisat gălzeiga orm xrivis rola expert criminalist eb mașcăm tchovisat gălzeag moacine stetxas roli iaragi cartele boli informații zartua xutis otzutze mohta. Tbilisis mtavari samartvelos tanamshromlebis mier danashaulis chadenis tanave dakavebuli ikna organizebuli danashaulebevi jgupi atsarmoebs gamozdzebas tbilisis mtavari samartvelos detektivebis samartvelo sakartvelos sisxlis samartvelos kodeksis 179-e mukhrit. Bankში და ბანკის მიმდებარე ტერიტორიაზე ამწუთებშიც მუშაობენ ექსპერტ კრიმინალისტები. Მომხდართან დაკავშირებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე და ეჭმიტანილების დაკითხვა მიმდინარეობს ამწუთებშიც. Როგორც გავრცელდა ინფორმაცია, ეჭმიტანილები იმ დაჯგუფების წევრები არიან, რომლებმაც ამავე ბანკის გაძარცვა ერთი თვის წინ სცადეს.
მადლობა ნუცა, მუხიანში მომხდარ ძარცვასთან დაკავშირებით ნუცა აბაშიძე საუბრობდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორმა ამნისტირებული პირებისათვის მართვის მოწმობის აღდგენის წესთან დაკავშირებით განცხადება გააკეთა. თეიმურაზ გორძაიას განმარტებით პირი, რომელიც სასჯელს ნარკოდანაშაულისთვის იხდიდა და სასამართლოს გადაწყვეტილების ჩამორთმეული ჰქონდა მართვის მოწმობა, თეორიული გამოცდის ხელახლა ჩაბარება მოუწევს. გორძაიას თქმით, ამნისტირებულმა პირმა მომსახურების სააგენტოში ასევე უნდა წარადგინოს სასამართლოს სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნა და ექიმ სპეციალისტის მიერ გაცემული ფორმა ნომერი 100, რის შემდეგაც ნარკოდანაშაულისთვის გასამართლებული და ამნისტირებული პირები მართვის ახალ მოწმობას მიიღებენ. ამნისტირებული პირები თეორიულ გამოცდაზე პირველად ის გასვლისას შესაბამისი გადასახადისგან თავისუფლდებიან. Pirevi, urmăriți ca să mă întrebule pe Narcoda Nașaurista Twis, Narcoda Nașaurista Arian, ce am urmărit noului condat, Martus Nașaurista Twis, asta am urmărit ca să-l iubit, am pirevi să-i zreva sa șoleba, dacă ai arun meurit, teoriului, am urmărit. Și când s-a acuzat să am ministru, am șut o șocolă doar materialului, dar interese pisagan. Interesebuli arari, razgamu i hate pe imeșiru, pirul jersey, spiritul teorului, am ustaze și să bam sa pasul sarga da istie. Vitkhovts samartlianoba samotkhovnit saprotesto akcia sopel tsinandalshi gaimarta soplis tsentridan Ჭავჭავაძეების sasakhlemde mozdraoba iverielebis tsevrebma da adgilobrevi mosakhleobis natselma transparantebis da plakatebit Aleksandre Ჭავჭავაძის sakhmuzeomis 49 tsliani ijaret gasqoseba gaaprotestes mozdraoba iverielebis tsevrebi atskhadeben rom Ჭავჭავაძეების sakhmuzeomis privatizeba kanondarqvebit mokhtaris gamas isini gamozieebis daqebis motkhovnit khval mtavar prokuraturas gantskhadebit mimartaven akciaze aseve tsinandlis gvinis kharkhnis gasqosebas gaaprot ესდეს და ქარხნის იმჟამინდელი დირექტორი თამას ხიდაშელი თანამშრომლების 2005-2007 წლების სახელფასო დავალიანებაში დაადანაშაულეს აქციის ორგანიზატორების განცხადებით ამ საქმეებში საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის გვარი ფიგურებს. Კონკრეტული მოთხოვნები არის ის, რომ გაირკვეს, როგორ მოხდა ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის იჯარით გადაცემა, რადგანაც სასამართლოში იყო ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის გასწვისება არ გასწვისების საკითხი. მუზეუმზე მთელ კომპლექსზე 10 მილიონი ლარია დახარჯული. Ეს უზარმაზარი თანხაა მუზეუმისთვის და აქედან გამომდინარე უცხოელები რო ჩამოდიან ტურისტები, არა, ყველაფერს ამას რო ხედავენ, ესე იგი ამ კულტურის ესეთ კერას, რომელიც მე-19 საუკუნიდან არსებობს საქართველოში, განსვიფრებული მიდიან. და ეს ყველაფერი იმიტომ, რომ ყველაფერს აქვს ის სახე მიცემული, როგორიც ასე ვთქვათ, თავის დროზე იყო. სხვადასხვა კუთხით დანახული ერთი და იგივე ადამიანები თბილისის ისტორიის მუზეუმში მხატვარ ინგა ბატატუნაშვილის გამოფენა მსგავსება გაიმართა. გამოფენაზე მხატვრის 2011-2013 წლის ნამუშევრები გამოიფინა. ნამუშევრები ზეთის საღებავებით არის შესრულებული და ადამიანთა მსგავსებას და განსხვავებას ეძღვნება. გამოფენა 13 თებერვლამდე გაგრძელდება. Arian ადამიანები, რომლებიც ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან, განსხვავდებიან ჩვენგან, მაგრამ ყველა ამ ადამიანში არის ერთი ძალიან პატარა ნაწილი, რაც ჩემია. Და ეს პორტრეტების სერია შევკა, როგორც ერთი მთლიანი ნამუშევარი და დავაქვს მსგავსება. ამ გამოფენის მიზანია, რომ დააკავშიროს ორი ადამიანი ან სამი ადამიანი, რომელიც გავს ერთმანეთს, როგორც სულიერად, ისე ფიზიკურად. Და ეს კონცეფცია არ გამიგვირდა, როცა ინგამ შემოგვიტანა ჩვენ ეს პროექტი, რადგანაც მე თვითონ მას გავეცანი, მის ხელოვნებას გავეცანი 2012 წელს, როდესაც იყო მათი სადიპლომო ნამუშევრების წარდგენა და ეს ყველაფერი ჩვენს ტერიტორიაზე ხდებოდა, იმიტომ რომ აკადემიაში ამ პრობლემები იყო დარბაზთან დაკავშირებით და შემიძლია ვთქვა, რომ ახლოვანდე ამ გოგონათი. Და რას ნახავთ დღეს გადაცემაში ბიზნესის დრო, თია შველიძე შემოგვიერთდება. თია, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ნინო. დღევანდელ თემებს რაც შეეხება, როგორც ცნობილია, ტარიფების თემა აქტუალობას არ კარგავს და კიდევ ერთხელ დაიწყო ამ თემაზე საუბარი მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა გააკეთა განცხადება გაზის ტარიფის 10%-ით შემცირებასთან დაკავშირებით. ამ თემაზე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ილია ელოშვილი, თუმცა ეს არ იქნება ერთადერთი თემა, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ ენერგეტიკის მინისტრის მოადგილესთან. ჩვენ ასევე ვისაუბრებთ იმაზეც, რა ბედი ეწევა მასშტაბურ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას. კიდევ ერთი თემა
ასევე გამომდინარეობს გუშინდელი განცხადებებიდან 100 დღის შეფასება, მთავრობის საქმიანობის 100 დღის შეფასება. დღეს ჩვენ როგორ აფასებენ საექსპერტო წრეებში იმ განცხადებებს, რომელიც გაკეთა პრემიერ-მინისტრის მხრიდან და იმ ინიციატივებს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება ექსპერტი ვანო მაჭავარიანი. Დიდი მადლობა თია, ასე რომ საინტერესო გადაცემა გვერდის თიაშვილიძის გადაცემას თქვენ 8 საათზე ნახავთ, მე კი ხვალამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.